საქართველოს ბრიუსელში დაგეგმილი ნატო სამიტზე არ მიიწვიეს. შესაბამისად, ქართული დელეგაცია სამიტის მუშაობაში მონაწილეობას არ მიიღებს. ინფორმაციას თავდაცვის მინისტრი ადასტურებს და მიზეზებს განმარტავს. ლევან იზორიას განცხადებით, საქართველო ამ სამიტზე მიწვეული არ არის, ვინაიდან ის გამონაკლისის წესით ამჯერად მხოლოდ ალიანსის წევრი ქვეყნების ლიდერებისთვის ტარდება. მინისტრი ამბობს, რომ ეს არაა გაფართოებული სამიტი, რომელსაც ტრადიციის სამებს საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებიან ხოლმე. შესაბამისად, მისი ჩატარება თავდაცვის მინისტრის განმარტებით შეერთებულ შტატებში ახალი პრეზიდენტის არჩევასა და ამერიკის ხელისუფლებაში ახალი ადმინისტრაციის მოსვლას უკავშირდება. ცნობისთვის, ნატო სამიტი ბრიუსელში ორ წელიწადში ერთხელ ტარდება. აუცილებლად ჩათვალეს ნატოს წევრმა ქვეყნებმა, რომ უბრალოდ პირადად ნატოს ფარგლებში ჰქონდეთ ახალ პრეზიდენტთან გასაუბრების საშუალება, თანამშრომლობის გეგმების დასახვის საშუალება. აქედან გამომდინარე, არც მაშინ და არც ეხლა არ იგეგმება მიწვევა არაწევრი ქვეყნების. ნატოსთან ჩვენ გეგმავთ თებერვალში ნატო საქართველოს კომისიის ჩატარებას. უკვე ეს შემიძლია დანამდვილებით გითხრათ, რომ ეს შეხვედრა შედგება, სადაც კონკრეტულად იქნება სწორედ ამ საკითხზე მსჯელობა, რაც შავი ზღვის უსაფრთხოების საკითხს უკავშირდება. ამერიკელი